ტელეკომპანია რიონი გიყვებით ახალ და საჭირო ამბებს, ისევე როგორც ტელეკომპანია ბორჯომი გაძლევთ გამოხატვის საშუალებას, ისევე როგორც მეცხრე არხი გიჩვენებთ პროვალფეროვნებას, ისევე როგორც წარმოგიდგენთ ყველა მხარეს, ისევე როგორც მეცხრე დამღა ვაგონთ დეტალებს, ისევე როგორც ტელერადიო კომპანია ოდიში პასუხობთ კითხვებზე, ისევე როგორც გარდეული ტივი გითარგმნით, ისევე როგორც TV25 პოულობთ ფაქტებს თქვენი ინფორმირებისთვის, სწორედ ისე როგორც იმერვიზია გიჩვენებთ გზას, ისევე როგორც ტელეკომპანია გურჯაანი ვაშუქებთ თქვენს პრობლემებს და თქვენს მიღწევებს, ისევე როგორც თანამგზავრი არ გტოვებთ პრობლემებთან, ისევე როგორც ტელეკომპანია დია ვაანალიზებთ საჭირო თემებს, ისევე როგორც მეგატივი მუშაობთ მიუკერძოებლად, ისე როგორც ფრიალეთი გაერთიანებთ ძალებს თქვენთვის, ისევე როგორც აქტივი, რადგან არ აქვს მნიშვნელობა ვინ ხარ, ვის ემხრობი ან რომელ რეგიონში ცხოვრობ. რეგიონული ტელევიზიები ყველგან და ყოველთვის მუშაობთ თქვენი ოჯახის უსაფრთხოებისთვის, საქართველოსთვის. საღამო მშვიდობისა, ეთერში ახალი ამბების სპეციალური გამოშვება COVID-19-ის შესახებ. გამოშვების დაწყებამდე გეტყვით, რომ თქვენ შეგიძლიათ მოგვმართოთ ნებისმიერი კითხვით ან პრობლემით, რომელიც კორონავირუსის პანდემიის გამო შეგექმნათ. თქვენთვის საინტერესო საკითხის გადასაჭრელად ჩვენ მივალთ ყველა იმ უწყებასთან, რომელსაც კონკრეტული საკითხი ეხება. სტუდიაში სირუშო ანტონიანი მუშაობს დღევანდელ გამოშვებაში, თქვენ ნახავთ. კორონავირუსით გარდაცვლილი მე-15 პაციენტი ახალქალაქის მკვიდრია. ტექნიკაზე ფასები გაიზარდა. რამდენად უსაფრთხოა ბავშვებისთვის ქალაქის ატრაქციონები. საქართველოში კორონავირუსით გარდაცვლილი მე-15 პაციენტი ახალქალაქის სოფელ აულში ცხოვრობდა. 86 წლის მამაკაცი მშობლიურ სოფელში კლინიკიდან გადმოსვენებისთანავე დაკრძალეს. ახალქალაქის მუნიციპალიტეტის მერის თქმით, ცხედარი სახლში არ მიუსვენებიათ და არც ტრადიციული ქელეხი გამართულა. მკურნალი ექიმის თქმით, პაციენტი მცხეთის სამედიცინო ცენტრში 14 ივნისს შეიყვანეს. პირველივე დღიდან მძიმე მდგომარეობაში იყო და მართვით სუნთქვაზე იმყოფებოდა. მამაკაცს გულისა და თირკმლის უკმარისობა და სხვა ბევრი ქრონიკული დაავადება აღენიშნებოდა. გარდაცვლილი მამაკაცი მეუღლესთან ერთად საქართველოში სომხეთიდან შემოვიდა. კორონავირუსი პაციენტთან უსიმპტომოდ მიმდინარეობდა. დიდი ხნის წასული იყო, ერევანში იყო რა, იქ თავის შვილთან. ორივე ხო დიდი ხანია იქ ცხოვრობდა. ორივე კარანტინში იყვნენ, მე გაუჩნდა კორონავირუსი აქვს, მაგრამ კორონასთან ერთად მაგას ქონია ქრონიკული დაავადებები. პირდაპირ მოიყვანეს იქიდან, ალბათ დეზინფიცირებული კურორტში მოიყვანეს და პირდაპირ სოფელში და სასაფლაოზე პირდაპირ არც სახლში, არც რაღაცა. ტექნიკაზე ფასები გაიზარდა. ორთვიანი პაუზის შემდეგ მაღაზიებმა მუშაობა ჩვეულებრივ რეჟიმში, თუმცა გაძვირებული პროდუქციით განაახლეს. ახალციხეში ქსელურ სავაჭრო ობიექტებში მომხმარებლის რაოდენობაზე არჩივიან. მცირე მაღაზიებს კი ერთი თვე ნაკლები კლიენტით უწევთ მუშაობა. არიფ აკოფიანის საოჯახო ტექნიკის მაღაზია ბოლო ერთი თვეა მცირე მომხმარებლით მუშაობს. სავაჭრო ობიექტის მეპატრონი ამბობს, რომ ორი თვით დაკეტილი მაღაზიის გახსნა გაძვირებული პროდუქციით შეძლო. მისი ვარაუდით ეს არის ერთ-ერთი მიზეზი, რის გამოც კლიენტების რაოდენობა შემცირდა. მეწარმე ამბობს, რომ ფასის მომატებას ვერ გაექცეოდა, რადგან გაზრდილია ტექნიკის საბითუმო ფასებიც. ეხლა ძალიან გაგვიჭირდა, იმიტომ რომ რატომღაც ხალხი არ შემოდის ამ ფინანსური პრობლემები აქვს, ან თავს იკავებენ. რომ ვყიდულობ თბილისში აქვს ყველაფერს, იქ ყველაფერი გამზურებულია. აი ესე თქვა 60 ლარიან საქონელ ადრე რო ვყიდული, ეხლა გახდა უკვე 75 ლარი, 80 ლარი. საათი რო ვიყოთ, შეიძლება ერთი ვიღაც შემოვიდეს, ისიც გამოხდეს წავიდეს. მცირე სავაჭრო ობიექტისგან განსხვავებით მომხმარებლის რაოდენობაზე არჩივიან ბეკოში. ქსელური მაღაზიის ხელმძღვანელი ამბობს, რომ პანდემიის დასრულების შემდეგ კრიზისს და გაყიდვების რამდენიმე თვიან ჩავარდნას ელოდნენ, თუმცა მაღაზიას კლიენტი არ აკლია. პროდუქციაზე ფასის გაზრდა აქაც მოუწიათ. გელა ჭალიძე ამბობს, რომ თვითონ ნივთი დაახლოებით 10%-ით გაძვირდა და ეს ლარის კურსის გაუფასურებამ გამოიწვია. კრიზისის სიტუაციის გამო ლარის გაუფასურება მოხდა, გარკვეულწილად მოგვიწია პროდუქციის
იმ პროდუქციის გადაფასება, რომელიც ახალად შემოვიდა, უკვე ახალი ფასები შემოვიდა და თავისთავად ხალხის ჯიბეზე დაარტყა. ხალხის ნაკადმა უფრო მოიმატა, ვიდრე მოიკლო. ალბათ ფიქრობენ, რომ მომავალში შეიძლება კიდე მოხდეს ანალოგიური ტიპის შეზღუდვები, ანუ ხალხის არ შემოიშვება და მაღაზიების დაკეტვა და ხალხი იმარაგებს ალბათ ისეთ აუცილებელ ნივთებს ყიდულობს, რაც შემდეგ ცხოვრებაში დაჭირდებათ და გარკვეულწილად მაგასაც ვფიქრობთ, რომ მაგის ბრალიც არის ხალხის ნაკადის გაზრდა. გაძვრებული ტექნიკა მოქალაქეებმაც შენიშნეს. ადგილობრივები ამბობენ, რომ ნივთებს ვერ ყიდულობენ, ან მაღაზიებს მხოლოდ გადაუდებელი აუცილებლობის შემთხვევაში აკითხავენ. ახალციხეში ამბობენ, რომ კორონავირუსის მეორე ტალღის მოლოდინში ურჩევნიათ თანხა სურსათში დახარჯონ. ახლა ვიყიდე ბლენდერი. აუცილებელზე გადავდებდი იმპულს, ვიდრე შემეძინა და კიდე გავჩერდებოდი ალბათ. ნუ ახლა გამოჩნდა რაღაც თანხები და შევიძინეთ, თორე ჯობია პროდუქტი იყიდონ, ვიდრე ასეთი რაღაცები. ტექნიკა არ შემიძენია. მე ხა ვიყავი თვითდასაქმებული, დაიკეტა ჩემი მაღაზიაში მუშაობდი მოლარე კონსულტანტად და ყავს ვიკავებ ახლა. როგორც სხვა ყველა ნორმალური ადამიანი, მეც ვფიქრობ, რომ იქნება ახლა მეორე ტალღა. ვერ ვყიდულობ, იმიტომ რომ ჯერ ერთი წინასწარ ფიქრობ რა მოხდება, მეორედაც გვაქვს ახლა რაღაცა კრედიტები უკვე და ვფიქრობთ, რომ რაღაცა ფული ან შევინახოთ, ან დავზოგოთ. საქართველოს ეკონომიკა განულდა, ამბობს ეკონომისტი როინ თათიშვილი. მისი განმარტებით, ეს არის ერთ-ერთი მიზეზი, რის გამოც გაძვირდა ყველაფერი, მათ შორის საოჯახო ტექნიკაც. ქვეყნის შემოსავლის ძირითადი სფერო საგარეო ინვესტიციები, უცხოეთიდან გზავნილები და ტურიზმი იყო. მას შემდეგ კი, რაც ამ სამი სფეროდან შემოსავალი მნიშვნელოვნად შემცირდა, ფასებმა მატება დაიწყო. თუ ერთ და იგივე ტელეფონი ფაქტობრივად დღეს 1000 ლარი ჩემთანაც და თქვენთანაც, ხო? მაგრამ მე დამატებით გეუბნებით, რომ თუ 1 წლის განმავლობაში დაზიანდება, მე ვარ პასუხისმგებელი, თუ თქვა დამირეკავდა სახლში მოგიტან, თუ დაგიზიანდება და მოვალ და მოგემსახურებ, ეს დამატებული ღირებულება, რომელსაც მოხმარებელი ფაქტობრივად სანდოობას ზრდის მომხმარებელთან და შესაბამისად იმ მაღაზიაში შევა, სადაც ეს მომსახურება და არ შევა პატარა მაღაზიაში, რომელიც ფაქტობრივად მომყიდის და მე პასუხისმგებლობას იხსნის. ტექნიკის მაღაზიებში ამბობენ, რომ გაყიდვების საკმაოდ დიდი წილი განვადებებზე მოდის. პანდემიის შემდეგ კი განვადების დამტკიცებას ბანკები სიფრთხილით ეკიდებიან. საფინანსო ორგანიზაციები უშემოსავლოდ დარჩენილი მოქალაქეების გადამხდელუნარიანობას ითვალისწინებენ. პანდემიის პერიოდში ნებისმიერი ნივთის შეძენა მხოლოდ ონლაინ იყო შესაძლებელი. ამ ფორმატით ვაჭრობაზე მოთხოვნა დაახლოებით 7-ჯერ გაიზარდა. ამბობენ მაიმარკეტში. ორგანიზაციაში განმარტავენ, რომ კომპანიებმა პროდუქციის გაყიდვა დისტანციურად დაიწყეს. იყვნენ თუ არა მზად ამ გამოწვევისთვის და როგორ ხვდებიან ამ სფეროს წარმომადგენლები კორონავირუსის მეორე სავარაუდო ტალღას. ამის შესახებ მეცხრე არხ მაიმარკეტის პროექტის ხელმძღვანელი ესაუბრა. არც გაგვიჩერებია ჩვენ საბედნიეროდ მუშაობა და პირიქით პანდემიის დროს დავეხმარეთ სხვა ბიზნესებს, გაჩერებულ ბიზნესებს რომ განაეხლებინათ მუშაობა და გარკვეულ ბიზნესებს რომ არ შეეჩერებინათ და გაგოცირფულებინათ მათი საქმიანობა. ზოგადად გაყიდვებს რაც შეეხება პანდემიის დაწყებისას 6-7 ჯერ გაიზარდა მოთხოვნა ონლაინ პროდუქციაზე, თუმცა აქ კატეგორიებში იყო გარკვეული ცვლილება. მანამდე რა კატეგორიებიც იყო, თქვათ, პასიური, შედარებით გააქტიურდა, მაგალითად თქვა ტანსაცმლის კუთხით აქამდე თუ მოლებში ყიდულობდა ხალხი, ეხლა უკვე ჩვენი საიდან არის შესაძლებელი რომ მაგალითად ბავშვის ტანსაცმელი შეიძინონ და მივიტანოთ მეორე სამუშაო დღეს მისამართზე. რაც შეეხება ბიზნესებს როგორ დავეხმარეთ, იყვნენ გარკვეული კომპანიები, რომლებიც აქამდე მხოლოდ ფიზიკური მაღაზიებით ოპერირებდნენ ბაზარზე და მოვახდინეთ მათი სრული გაციფრულება და დღესდღეობით უკვე MyMarkets და MyShop-ზე შესაძლებელია მათი პროდუქციის ონლაინ შეძენა და პანდემიის დროსვე ჩაუშვით My Startup-ი, რომელიც ეხმარება ქართულ სტარტაპ კომპანიებს, რომ გაყიდონ მათი პროდუქცია და ჩვენ უზრუნველყოფთ შემდგომ უკვე სრულიად საქართველოს მასშტაბით მათ ტრანსპორტირებას. რაც შეეხება ზოგადად ჩვენ MyMarket-მა როგორ უპასუხეთ ამ გამოწვევას, გარდა იმისა, რომ არ შევაჩერეთ ჩვენი საქმიანობა, ჩაუშვით ისეთი მნიშვნელოვანი პროექტები, როგორც არის მაგალითად ბოლოს გაშვებული პროექტი, რომელიც მოიაზრებს მეორადი პროდუქციის ონლაინ გაყიდვას და ტრანსპორტირებას. აქ პროცესი არის შემდეგნაირი, რომ დღესდღეობით უკვე ფიზიკურ პირებს შეუძლიათ, რომ მეორადი ნივთები, იქნება ეს ტელეფონი, კომპიუტერი, აქსესუარები, დაამატონ MyMarkets და მონიშნონ, რომ სურთ მათი ონლაინ გაყიდვა. ამის შემდგომ უკვე უთითებენ დამატებით, თქვა, საბანკო ანგარიშის ნომერს, სადაც სურთ, რომ თანხა მიიღონ, მისამართ, საიდანაც და წამოვიღოთ მათი ნივთი და ეს ნივთები ხელმისაწვდომია ონლაინ გასაყიდად. ან ნებისმიერ რეგიონიდან შესაძლებელია ამ ნივთების ყიდვა.
მათ ტრანსპორტირებას ძალიანად ჩვენ უზრუნველყოფთ და მნიშვნელოვანია ის, რომ პროცესში ჩავერთეთ დეზინფექციის ნაწილი, რომ რისკები აგვეცლებინა თავიდან. ანუ გამყიდველიდან მყიდველამდე სანამ მივა ნივთი, საწყობში ხდება ნივთის სრული დეზინფექცია, შესაბამისი წესების დაცვით და შემდგომ უკვე მიგვაქვს მყიდველთან. ასევე აღსანიშნავია ისიც, რომ მყიდველს 15 წუთი აქვს იმისთვის, რომ შეამოწმოს ნივთი, რამდენად შეესაბამება განცხადებაში აღწერილ მონაცემებს და შემდგომ უკვე სურვილისამებრ შეუძლია დააბრუნოს ნივთი და ტრანსპორტირებას ჩვენ ვახდენთ ისევ იგივე პროცესს გზას გადის ნივთი, ან დეზინფექცია კვლავ უტარდება, ან სურვილის შემთხვევაში შეუძლია დაიტოვოს ეს ნივთი და თანხავს უკვე ურიცხავთ გამყიდველს. პირველ ეტაპზე სანამ პროექტი არის ახალი ჩაშვებული, მყიდველისთვისაც და გამყიდველისთვისაც უფასოა ეს სერვისი, ანუ საკომისიოს არ იხდის არც გამყიდველი და ტრანსპორტირების საფასურს არ იხდის მყიდველი, თუმცა შემდგომ უკვე კატეგორიების მიხედვით ეს იქნება განსხვავებული, რა თქმა უნდა, რეგიონების მიხედვით. რა გვეჩვენა პანდემიამ და ესე ფორს მაჟორმა, რისთვის არ აღმოჩნდა ბიზნესი მზად, რისთვის არ აღმოჩნდით მზად, იმიტომ რომ რაღაც პერიოდი მახსოვს ონლაინ გაყიდვებიც მცირე ხნით იყო შეჩერებული, თუმცა მალევე შემდეგ ამის ნებართვაც გაიცა, რომ შეგეძლოთ ამ მიმართულებით მუშაობის გაგრძელება. ბიზნესი მზად არ აღმოჩნდა ალბათ იმ რეალობისთვის, რა რეალობის წინაშეც დადგნენ, რომ ერთ დღეში საჭირო იყო, რომ ონლაინ გაეყიდათ მათი პროდუქცია და უნდა ქონდათ საიტი ან სხვადასხვა პლატფორმებთან დამეგობრებული იყვნენ, ხო? ამ შემთხვევაში ჩვენ 17 წლიანი გამოცდილება გვაძლევს იმის ფუფუნებას, რომ თქვათ ერთ დღეში მოვახდინოთ გადაწყობა, პროცესების გადაწყობა, რაც გავაკეთეთ და აი ეს პერიოდი თუნდაც როცა ჩავარდნა იყო და ონლაინ გაყიდვების კუთხითაც ბევრი კომპანია გაჩერდა, საბედნიეროდ შევძელით, რომ ძალიან სწრაფად დაგვეკმაყოფილებინა მოთხოვნები, რაც ჰქონდა სამინისტროს, რომ უსაფრთხო ყოფილიყო, რა თქმა უნდა, მუშაობა ჩვენი თანამშრომლებისთვისაც და ხალხისთვისაც, ჩვენ ვემსახურებოდით და ამ რეგულაციებში მოვაქციეთ ჩვენი პარტნიორი კომპანიებით, ამ საწყობები თქვა, საიდანაც მოგვაქვს ჩვენ პროდუქცია, ჩვენ გავეცით რეკომენდაციები, როგორ უნდა მოეწყოთ თქვათ, იქ დეზობარიერი იყო საჭირო, თერმოსკრინინგი და ასე შემდეგ. პირველ ეტაპზე, რაზეც მანამდე არ იყო მოთხოვნა, ეს იყო უსაფრთხოების ნორმებისთვის, რაც იყო საჭირო, ხო? ხელთათმანი პირბადე სადეზინფექციო ხსნარები, ეს იყო ის ახალი კატეგორია, რაც დავამატეთ მოთხოვნიდან გამომდინარე და მანამდე თქვათ არ ჰქონდა იმდენად ბევრი განცხადება, რამდენიც ეხადებს. რაც შეეხება ტექნიკას, ტანსაცმელს და სხვა ბავშვის სათამაშოებს მაგალითად, ყოველთვის იყო ამაზე მოთხოვნა, უბრალოდ აქ რაოდენობრივად გაიზარდა. რაც შეეხება ახალ კატეგორიაზე, როგორც კი აღვნიშნე, ძირითადად სადეზინფექციო საშუალებებზე გაჩნდა მოთხოვნა, რაზეც მანამდე არ არსებობდა. უცბად გაჩნდებოდა მოთხოვნა ერთი მხრივ კომპანიების მხრიდან, რომ მეტი პროდუქცია გაეყიდათ ონლაინ და მეორე მხრივ მომხმარებლის მხრიდან, ხო, იმიტომ რომ რაღაცა ალტერნატივა არ ქონდა. აი როგორ შეიცვალა უცბად სიტუაცია უშუალოდ პანდემიის დროს და მას შემდეგ რაც საგანგებო მდგომარეობა ამოქმედდა და ეს რეგულაციები. კი, მოთხოვნა გაიზარდა, რა თქმა უნდა, მყიდველის მხარესაც და კომპანიების მხარესაც, რომ სურდათ დროულად მაქსიმალურად მოკლევადებში მოგვეხდინა მათი პროდუქციის ატვირთვა ჩვენ საიტზე. თან ჩვენ პარალელურად ვიყავით იმ გამოწვევის წინაშე, რომ 100 ადამიანზე მეტი გადავიყვანეთ დისტანციური მუშაობის რეჟიმზე და ამ პერიოდში მოგვიწია ის, რომ გადავედით ფაქტობრივად 24 საათიან სამუშაო რეჟიმზე, იმის გამო, რომ დროულად ყოფილიყო განცხადებები ატვირთულ და ერთი ღამის განმავლობაში რამოდენიმე 1000 განცხადებას ვტვირთავდით და რეალურად დავიმატეთ ისეთი დიდი კომპანიები, როგორც არის მეტრომარტი, მაზერქეარი, მეგატექნიკა და ასე შემდეგ. ანუ თითქმის ყველა კატეგორია მოვიცავით და დაახლოებით ერთი კვირა დაგჭირდა იმისთვის, რომ ყველა კატეგორია ყოფილიყო, ყველა კატეგორიაში სრული ასორტიმენტი ყოფილიყო და მომხმარებლის მოთხოვნა დაგვეკმაყოფილებინა. ახლა რა სიტუაციაა პოსტპანდემიურ პერიოდზე მინდა კითხოთ, ტექნიკის მაღაზიების ნაწილი მაგალითად ვინც ახალციხეში მუშაობს, ამბობს, რომ მომხმარებელთა რაოდენობა მნიშვნელოვნად შემცირდა, ან ძირითადად არიან ის მომხმარებლები, ვისაც გადაუდებელი აუცილებლობა აქვს ამა თუ იმ ტექნიკის შეძენის. აი თქვენს შემთხვევაში როგორ აკვირდებით, როგორ ვითარდება ამ ხრივ მოვლენები თქვენთან? მასში, როდესაც საგანგებო მდგომარეობა გამოცხადდა და დაიკეტა მოლები, როგორც აღვნიშნა, 6-7 ჯერ გაიზარდა მოთხოვნა, რომ ონლაინ შეეძინათ პროდუქცია. ბუნებრივია რეგულაციები, როცა მოიხსნა და მოლები გაიხსნა, აღარ იქნებოდა ესეთი აქტივობა, თუმცა საბედნიეროდ იმაზე ბევრად მეტია, ვიდრე პანდემიამდე არსებობდა და მომხმარებელმა მყიდველის მხარეს გულისხმობ ის კომფორტი ნახა, რაც არის ონლაინ ყიდვის დროს, რომ აღარ გიწევს საქმედან გასვლა და მოდის მეორე
სამუშაო დღეს ნებისმიერი ნივთი იქნება ეს ტექნიკა თუ ტანსაცმელი შენთან. შესაბამისად, ჩემი აზრით ეხა ბიზნესმა ძალიან სწორად უნდა უპასუხოს ამას და ის აქტივობა რაც ჰქონდათ აქამდე რომ ონლაინ გაყიდვების კუთხით მაქსიმალურად გვეხმარებოდნენ და სწორად წარმართულიყო პროცესები არ უნდა ჩავაგდოთ და უნდა გავყვეთ იგივე ტემპს. მეორე ტალღისთვის ალბათ თქვენც ემზადებით რაიმე ფორმით მსგავს სიტუაციაში რო აღმოჩნდეთ, აი მე რას აპირებთ, არ ვიცი, ან ახლა თუ მუშაობთ, რომ რაღაცა სადაც ჩავარდნა იყო, სადაც ხარვეზი იყო იმ მიმართულებით თუ მუშაობთ, ან თუ ფიქრობთ, რომ რაღაც სხვადასხვა კატეგორიები და მიმართულებები დაამატოთ ისევე როგორც მეორადი დაამატეთ. მეორე ტალღისთვის ბუნებრივია მზად ვარ და პირველისგან განსხვავებით თქვათ აღარ დაგჭირდება იმ კომპანიების გაციფრულება, რომელიც გავაციფრულეთ პირველ ტალღის შემთხვევაში. პირველ ტალღის დროს თქვათ არ ქონდა გამოცდილება სრული გუნდის დისტანციურად მუშაობის. არ ქონდა იმდენი განცხადება ატვირთული, რამდენიც დღესდღეობით გვაქვს. შესაბამისად, დღეს უკვე სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებთ იმას, რომ ერთ დღეში შეგვიძლია ისევ დავაბრუნოთ გუნდი დისტანციური მუშაობის რეჟიმზე და კონტენტის ხარისხის კუთხით უკვე აქ პრობლემა აღარ გვაქვს, იმიტომ რომ საკმაოდ ბევრი განცხადება ყველა კატეგორია მოვიცავით უკვე ასორტიმენტი საკმაოდ ბევრია. ჩვენ ვაცხადებთ, რომ მზად ვართ ნებისმიერი გამოწვევისთვის. კორონავირუსის პრევენციის მიზნით დაწესებული შეზღუდვების მოხსნის შემდეგ ახალციხის რეკრეაციულ ზონებში მოქალაქეების სიმრავლე შეინიშნება. მაშინ როცა მშობლებს მცირეწლოვნებისთვის გასასეირნებლად დიდი არჩევანი არ აქვთ, ბავშვები თავს ძირითადად პარკებსა და სკვერებში იყრიან. ჩვენი ჟურნალისტი დაინტერესდა, რამდენად უსაფრთხოა ქალაქის ატრაქციონები ბავშვებისთვის. კორონავირუსის გამო დაწესებული შეზღუდვების მოხსნის შემდეგ სოციალური დისტანცია და პირბადის გამოყენება ხალხმრავალ ადგილებში სულ უფრო ნაკლებად ხდება. განსაკუთრებით საფრთხის შემცველია ის სკვერები და ბაღები, სადაც მშობლებს პატარები სათამაშოდ გამოყავთ. ატრაქციონების დეზინფექცირება კი სისტემატურად არ ხდება. მშობლების ნაწილი შიშობს, რომ შექმნილი ვითარების გამო აღნიშნული ტერიტორიები შესაძლებელია ვირუსის გავრცელების კერად გადაიქცეს. მეშინია როგორ არ მეშინია მერიდება მაინც ბევრი რო ერთად არიან მაინც ვარიდებ რომ ცოტა ცალ-ცალკე ითამაშო თვითონ მშობელიც უნდა მოერიდოს რომ ბავშვი ცოტა დისტანციას დააკავოს დილით ადრე აი სანამ ბავშვები წამოვიდნენ ჯობია რომ იქამდე გაკეთდეს დეზინფექცია აი სადაც ბავშვები ხელს კიდებენ უნდა გაკეთდეს აუცილებლად დეზინფექცია დღეს გამოვიყვანე პირველად და უკვე აღარ გვეშინია და ამის მერე მივვლით ხოლმე პარკში ხშირად. ატრაქციონზე დაჯდომის შიშიც აღარ გვაქვს უკვე დავუძლიეთ ეგ შიში და რავი, ხშირად ვიკატავებთ ხოლმე. წესით პარკს დეზინფექციას კამებს ატრაქციონებს უნდა ჩაუტარდეს ყველა ვარიანტში. ნუ საშიშია, რა თქმა უნდა საშიშია, მაგრამ ცოდოებიც არიან ბავშვები და სხვა გზა არ გვაქვს. თან მგონი ნელა-ნელა ჩაწყნარდა ყველაფერი და უკვე იმდენად საშიშიც აღარ არის. ხლა პირველად ვართ ვირუსის შემდეგ, რომ შევხედეთ ბავშვებს აქ იყო, ჩვენც მოვედით. სარისკოა ჩვენთვის, ჩვენი შვილისთვის კი არა, სულ ყველასთვის. რა უყურებთ და გვესმის ამბები, უფრო მეტად გვეშინია. დეზინფექცია ტარდებოდეს, ბევრად უმჯობესი იქნება და უკეთესი ჩვენთვისაც და ჩვენი შვილებისთვისაც საერთოდ ზოგადად მთელი ქალაქისთვის. მაია მაისურაძე თავს ცენტრალურ პარკში ატრაქციონების გაქირავებით ირჩენს. COVID-19 პანდემიის გამო მომხმარებელი შეუმცირდა. ამბობს, რომ რეგულაციების მოხსნის შემდეგ მედიკოსთა რეკომენდაციებს იცავს, რის გამოც მშობლების შიში უსაფუძვლოდ მიაჩნია. მისივე თქმით, სათამაშოებსა და ატრაქციონებს დეზინფექციას ხშირად უტარებს და ვირუსის გავრცელების რისკი მინიმუმამდე ჰყავს დაყვანილი. აღარ მოდიან იმდენად, იმიტომ რომ ხალხში შიშის სინდრომა დაისადგურა და უკვე აღარ არის იმდენად სკვერში ბავშვების რაოდენობა, ალბათ სოფლებშიც არიან წასული. და აღარ არის იმდენი ბავშვი სკვერში. მაგრამ ნამდვილად ყველაფერს დეზინფექცია უტარდება და უსაფრთხოა ბავშვებისთვის. რისკის ქვეშ მაინც მსოფლიო იმყოფება, მაგრამ დეზინფექცია როცა უტარდება, ასე მგონია არანაირი რისკი არ არსებობს. მე ყოველდღიურად რამდენი ბავშვიც დაждდება, იმდენჯერ ვაკეთებ დეზინფექციას. მოხსნილი შეზღუდვები, რომ გამქრალ საფრთხეს არ წარმოადგენს, ამის შესახებ ბავშვთა ფსიქოლოგი საუბრობს. თამაშის დროს შესაძლოა მცირეწლოვანს ავიწყდებოდეს კორონავირუსის არსებობა და ყოველგვარი დისტანცია დარღვეული იყოს. განმარტავს მარიამ იველაშვილი და მშობლებს ურჩევს, რომ საკუთარ შვილებს ვირუსთან გამკლავება შფოთვის გარეშე ასწავლონ. ბავშვებისთვის ძალიან რთული არის ამდენი აკრძალვები და მით უმეტეს იმ ფონზე, რა ფონზეც უცებ მათთვის მოულოდნელად, ყოველთვის მოულოდნელად გამოიკეტნენ სახლში. თუმცა აუცილებელი არის, რომ
შევეგუოთ და ვისწავლოთ ამ ვირუსთან ერთად ცხოვრება. მშობლებზე არის ეს დამოკიდებული და მშობლებს აქვთ იმისი ვალდებულება, რომ საკუთარ შვილებს ასწავლონ, დაბადებიდან ამის ვალდებულება აქვთ და ამ შემთხვევაშიც აუცილებელია თუ ბავშვისთვის გასაგები ენით იქნება მიწოდებული, ბავშვისთვის ადვილად ასახქმელი ენით იქნება მიწოდებული ეს მდგომარეობა და სიტუაცია, მათთვის იქნება მისაღები და არ იქნება სტრესული. ერთი და იგივე ატრაქციონის პლასმასზე შეხება, რომ შესაძლოა ვირუსის გავრცელების კერად იქცეს, ამის შესახებ ეპიდემიოლოგიც საუბრობს. ქეთევან ჯინჭველაძე ღია სივრცეში დისტანციის დასაცავად პირბადის გამოყენებას როგორც დიდებში, ასევე პატარებში საჭიროდ მიიჩნევს. ამბობს, რომ რეკომენდაციების შესასრულებლად მშობლებმა ბავშვები ხალხმრავალ ადგილებს უნდა მოარიდონ. ბავშვების უმეთვალყურეოდ გაშვება არ შეიძლება ატრაქციონების შემთხვევაში თუ ძლური დისტანცირება არ იქნება დაცული, უნდა ვიხმაროთ პირბად, გარდა ამისა, უნდა ვიბანოთ ხელები ხშირად, მოგეცემა თუ არა ამის შესაძლებლობა, ხელების ხშირი დაბანვა რჩება ძალაში ერთ-ერთ მნიშვნელოვან რეკომენდაციად, მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ ხელებით არ ვეხოთ სახეს ცხვირს, პირს, თვალის ლორწოვანს. COVID-19-ის პრევენციიდან გამომდინარე ხელისუფლების რეკომენდაციების მიხედვით, ფიზიკური კონტაქტის დროს დაცული უნდა იყოს სოციალური დისტანცია 2 მეტრით და ამავდროულად საზოგადოებამ დამცავი პირბადე უნდა გამოიყენოს. ახალციხის მუნიციპალიტეტში სულ 26 რეკრეაციული ზონაა, მათზე ზრუნვა და სუფთავება და მოვლა შენახვა შპს კეთილმოწყობას ევალება. მერიის მიერ დაარსებულ ორგანიზაციაში ამბობენ, რომ საგანგებო მდგომარეობის დროს პარკებსა და სკვერებს დამატებით სპეციალური ხსნარებით ამუშავებდნენ, მას შემდეგ რაც რეგულაციები შემსუბუქდა, დეზინფექციების ჩატარების რაოდენობაც შედარებით შემცირდა. ქალაქ ახალციხეში არის 21 სკვერი, ანუ უბნებში როა დამატებული პატარა სკვერები. და გვაქვს სოფელ ნაწყურში, იუსტიციის სახლთან, გვაქვს სოფელ აგარაში, გვაქვს სოფელ სხვილიში და ქალაქ ხვალეში გვაქვს 2 სკვერი. პანდემიამდე რა პირობებით ხდებოდა მათი დასუფთავება მოვლა? პანდემიამდე ხდებოდა იმ პირობებით დაგვადასუფთავება ყოველდღიურად ეხლა როგორ რეჟიმში არის ისე მიმდინარეობდა. ღამის საათში იწამლებოდა, იკლორებოდა, ვიხმართ მობილურ ჯგუფს და შესაწამლი აპარატი და ესე წმინდავდით მთელი ღამის განმავლობაში. ეს პანდემიის დროს, როცა კორონავირუსი დაიწყო, ხო? აი და ყოველდღიურ რეჟიმში ხდებოდა სკოლა? ყოველდღიურ რეჟიმში ხდებოდა, თითქმის გაგრძელდა 2 თვეზე მეტი. თვითონ მეც მონაწილეობდი მაგ საკითხში, მეც ვეხმარებოდი ბიჭებს. გვეხმარებოდა ჯანდაცვის სამსახური აფათიხაბულიან სამსახურს, ჩვენ ვეხმარებოდით მათ სამსახურს, მერიიდან გთხოვეს და ჩვენ თვითონაც ჩემ თანამშრომლებმა გამოთქვეს სურვილი, რომ მივიღოთ მონაწილეობა, რომ ყველაფერი კარგად ყოფილიყო. აი ვალდებულად და რაღაცა, ეგრე ვალდებულება არ ყოფილა, რომ გინდა თუ არა წახვიდეთ და ესე გააკეთოთ. ჩვენ თვითონ გამოთქვით ინიციატივი და ვეხმარებოდით. ანუ მანამდე სანამ დაიწყებოდა კორონავირუსის პანდემია, თქვენს მოვალეობებში არ შედიოდა დეზინფექცია, მხოლოდ მანამდე ქლორავდით ხოლმე, შიგადაში კი იკლორებოდა, უბრალოდ ეხლა კორონავირუსის პანდემიის საწამლავი ის არ გვიხმარია, არ ვიცოდით რა იყო, ხო? ახლა რა შეიცვალა მოკლედ, როგორ გრძელდება? ეხლა ჩვეულებრივად გვი დაგვადასუფთავება მიმდინარეობს, კრიჭავთ პარკებში ბალახს, წამლავთ ბალახის საწინააღმდეგოდ და ჩვეულებრივად ვაყენებთ ხოლმე ქლორს, გამოყავს მობილური ჯგუფი, მაგას ვაკეთებთ ხოლმე გამთენიისას, რომ სუნი და ბავშვი და ის რომ არ მივიდეს და აპარატით წამლავთ და მერე წმინდავთ ხოლმე. რა ინტენსივობით? ცხადია ყოველდღიურად აღარ? არა, ალბათ თვეში ერთხელ ანუ 2 თვეში აიგრე რა, შევხედავ წვიმები თუა და რაღაც და სხვა საქმეებიც ხო გვაქვს, მარტო ეს საქმეები ხო არა გვაქვს რა. ვცდილობთ რომ ნორმალურად იყოს და შეძლებს და გვარად
რა ექვემდებარება დეზინფექციას, ატრაქციონები, ბავშვის საქანელას, კამები ეგ ყველაფერი კი შედის კამები, შედის ატრაქციონები, შედის ურნებიც შიგადაშიგ, რომ ხედავთ ურნა არის დაბინძურებული, კიდევაც მიგვაქვს, რეცხავ და ისევ მოგვაქვს. რა შეიცვალა ბოლო ორ თვეში, ვთქვათ, კორონავირუსი აღარ არის ისეთი საშიში, თუ აი რატომ არ ხდება უფრო ვთქვათ სისტემატურად სადეზინფექციო სამუშაოების ჩატარება? თუ უკვე ჯანდაცვის ცენტრიც არის მაგაზე ახლა მე აბა როგორ გითხრათ, არც ჯანდაცვის თანამშრომელი ვარ. მე კი დღესაც მომითხრან, დღესაც მოვეხმარები და ესე შემდეგ. ჩვენ ჩვეულებრივ რეჟიმში ჩემი თანამშრომლები ვიტარებთ ხსნარები გვაქვს და ხელების ვიმუშავებთ და ესე შემდეგ ხელთათმანებით და პირბადეებით დღესაც ესე მუშაობთ. თუ რა თქმა უნდა ძალიან არცხილა და დანაწილებულები არიან ის პირბადეც სულ რო გიკეთია ცუდია ხო რო თიბავს ადამიანი და რო გვის უხურდება ხო ის სახე და თუ ახლოს არიან უკეთიათ რა თქმა უნდა თუ დისტანციურად არიან მოხსენია ჩვენ სამსახურსაც ევალება იმის საშუალებები გვაქვს და ვიყენებთ კიდევაც სოფელ აწყურშიც აგარაშიც სხვილიშიც, ქალაქვალიშიც რომ ირეკავენ ყავს იქ თანამშრომლები და ჩვენ თვითონ ჩავდივართ, ამუშავებთ. იქ სველი წერტილები გვაქვს და ესე შემდეგ სკვერები გვაქვს, სტადიონები გვაქვს. თქვენ თქვით რომ მობილური ჯგუფის დამატება მოგიწიათ პანდემიის დროს. რატომ? იმის გამო რომ ინტენსიურად ტარდებოდა ყოველდღიურად ყოველდღიურად რომ ბევრი ყოფილიყავით და მოგვეცვა მალე ეს ტერიტორიები რა. აგიტო. ადვილი იქნებოდა, არა მარტო ჩვენ ვიყავი ჯანდაცვა იყო მერიდანაც იყვნენ და სხვადასხვა სამსახურები რო წამლავთ მე თანამშრომელი ერთ ნახევარ საათში სველი ტილოთი მოყვება რომ ის მაინც წამალი ბავშვისთვის და ქლორი არ არის მაწყენარი ის რაოდენობა უბრალოდ მაინც რომ სუნით და უსაფრთხოდ რო იყოს. და როცა არ ქლორავთ მაშინ სველი ტილოთი ხდება თუ არ ხდება? მაშინ თვითონ ჩემი მეზოვე როცა გამოდის და ასუფთავებს რომ ხედავს რომ ძალიან ტრიანია ან ვიღაცის ფეხი თულია ტალახიანი ფეხით და რაღაც მაგაზე უკვე თქმაც სამჭირდება იციან. თაგამოშვების დასასრულს ეთერს ვუთმობთ თბილისის სტუდიის მიერ მომზადებულ ახალ ამბებს, საიდანაც შეიტყობთ თუ რა მოხდა COVID-19-ის გამო თბილისსა და უცხოეთში ბოლო 24 საათის განმავლობაში. კორონავირუსის პანდემიისას დაწესებული შეზღუდვების შედეგად მნიშვნელოვნად გაუმჯობესდა ჰაერის მდგომარეობა, თუმცა ამის პარალელურად გაიზარდა გარემოს პირბადეებით, რეზინის ხელთათმანებით თუ საინტაიზერის ბოთლებით დაბინძურება. კორონავირუსის პრევენციისა და თავდაცვისთვის აუცილებელ საშუალებებს ურნიშნასვლად პირდაპირ ქუჩაში ხშირად შეხვდებით. კახა გუჩმანიძე აღნიშნავს, რომ პანდემიისას ახალი ტიპის ნარჩენების გამოჩენამ კიდევ უფრო ნაცვლად დაგვანახა ნარჩენების მართვის არასწორი პოლიტიკა. ზოგადად ვერ ხორციელდება სათანადოდ და ის რომ არ არის აღჭურვილი მთლიანად საკონტეინერო სისტემით იწვევს იმას რომ უბრალოდ შემთხვევაში პლაჟის განაპირა ზოლზეც და არა მხოლოდ მარტში შეგვიძლია ვნახოთ გამოყენებული პირბადეები ხელთათმანები და ასე შემდეგ პლაჟის თვითონ წყალში ხვდებით ესე თქვა ამ დამაბინძურებელებს ამ ნარჩენებს პრინციპში მიუთითებს კიდევ ერთხელ იმ გამოწვევას რომ ქვეყანას დღემდე ერჩება მუნიციპალური ნარჩენების მართვა და სამედიცინო ტიპის თუნდაც არასაკლებადო ნარჩენების მართვა დღემდე ერჩება ქვეყნისთვის გამოწვევა. გარემოს დაცვით პრობლემებს უკავშირებს კორონავირუსის გამოჩენას არასამთავრობო ორგანიზაცია მწვანე ალტერნატივის ბიომრავალფეროვნების კოორდინატორი. ირაკლი მაჭარაშვილის თქმით, ინდუსტრიალიზაციის პირობებში ადამიანები სულ უფრო მეტად იკავებენ ველური ბუნების საბინადროს. ადამიანის ზემოქმედების გავლენით კი ცხოველები მუტაციას განიცდიან. გახშირებული კონტაქტის, ზოგჯერ კი მათი საკვებად გამოყენება ადამიანზე აქამდე უცნობი დაავადებების გადადების მიზეზი ხდება. ახალი კორონავირუსით გამოწვეული პანდემია ფაქტიურად თავიდან ბოლომდე მისი პროვოცირების მიზეზი იყო გარემოს დაცვითი პრობლემები. ფაქტი არის ის, რომ ადამიანები თავის საქმიანობის შედეგად სულ უფრო და უფრო ავიწროებენ ველური ცხოველების გარემოს, ნადირობენ მათზე, ან იკავებენ მათ საბინადრო გარემოს სასოფლო-სამეურნეო და ინდუსტრიული სავარგულებით და ვირუსები, რომლებიც მუდმივად არსებობენ ბუნებაში, მათ ჭირდებათ საარსებო გარემო, განიცდიან მუტაციას და ცხოველის მაგივრად უკვე ადამიანზე გადმოდიან. იმ ადამიანზე, რომელმაც ამ გარეული ცხოველების
ადგილი დაიკავა ბუნებაში. პანდემიის დროს ახალი ტიპის ნარჩენებით დაბინძურების გამოწვევის წინაშე დადგა მსოფლიოც. გამოცემა Deutsche Welle საბერძნეთის ზღვისპირა ქალაქის კალამატას მაგალითზე წერს, რომ გამოყენებული ხელთათმანები, ხელსახოცები და სანიტაიზერის პლასტიკის ბოთლები ყრია ყველგან პარკებში, ტროტუარებზე, გზებზე. მსგავსი ნარჩენები პრობლემებს ქმნის ისეთ დიდ ქალაქებში, როგორიცაა ნიუ-იორკი და ლონდონი. თბილისში ზრდასრულ მოსახლეობაში ჩატარებულ კვლევაში 1068 პირმა მიიღო მონაწილეობა, მათგან კორონავირუსის საწინააღმდეგო ანტისხეული 10 პირს დაუდასტურდა. COVID-19 სეროპრევალენტობის განმსაზღვრელი კვლევა 18-დან 27 მაისის ინფექციის პათოლოგიის, შიდსისა და კლინიკური იმუნოლოგიის ცენტრის მიერ ჩატარდა. ამგვარი კვლევებით დგინდება მოსახლეობის რა ნაწილს აქვს გადატანილი უსიმპტომოდ ვირუსი. ჯვარედინი რეაქცია სხვა კორონავირუსულ ინფექციებთან გამორიცხული არ არის. შესაბამისად, კვლევაში მიღებული სეროპრევალენტობის მაჩვენებელი რეალურზე უფრო მაღალი იყოს, ვკითხულობთ დოკუმენტში. აღნიშნული შედეგები ეყრდნობა წინასწარ მონაცემებს. სეროპრევალენტობის კვლევა თბილისის გარდა თელავსა და ბოლნისში ჩატარდა. 300 ლარიან ერთჯერად კომპენსაციას უცხოეთში თვითდასაქმებული საქართველოს მოქალაქეებიც მიიღებენ. მთავრობის გადაწყვეტილებით კომპენსაციის მისაღებად მოქალაქეებმა უნდა დაადასტურონ, რომ 2019 წელს საზღვარი არანაკლებ 60-ჯერ გადაკვეთეს, ან 2019 წლის მარტის თვიდან ოქტომბრის ჩათვლით 30-დან 120 კალენდარული დღის ჩათვლით ქვეყნის საზღვრებს გარეთ იმყოფებოდნენ. ასეთი მოქალაქეები საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს საზღვრის კვეთის ინფორმაციის საფუძველზე ეკრანზე მითითებულ სარეგისტრაციო პორტალზე უნდა დარეგისტრირდნენ. მთავრობის დადგენილებით რეგისტრირების ვადა 2020 წლის 15 ივლისს იწურება. ახალგაზრდა გიდების ასოციაცია გიდების კომპენსაციის რეგისტრაციის ერთი თვით გახანგრძლივებას ითხოვს. ასოციაციის თავმჯდომარის თქმით, გიდების უმრავლესობა კომპენსაციის მიღებას ვერ ახერხებს. უარის თქმის მიზეზების გარკვევისთვის კი მათ სხვადასხვა უწყებაში ამისამართებენ და პასუხს ვერ სცემენ. შესაბამისო უწყებება უფრო გააქტიურონ კომუნიკაცია იმ გიდებთან, რომლებსაც უარი ეთქვა და მიზეზები განმარტონ, ან თუ შესაძლებელია დაეხმარონ შესწორების საკითხის მოგვარებაში, განცხადებებმა 70% სადღაც ესეთი შედეგი მივიღეთ, ან პასუხი ვერ მიიღო აქამდე, ან მიიღო ესეთი პასუხი, რომელშიც ვერ ერკვევა. არ არსებობს ერთი საკომუნიკაციო არხი, რომელზეც გიდი თქვათ დაუკავშირდება, აუხსნის თავის პრობლემას და ამ SMS-ის მდგომარეობას და იკითხავს და მოიკითხავს თავის პრობლემებს და გადაჭრის გზები. ხო უნდა გაიგოს ელემენტარულად, ვერავინ ვერ ეუბნება რა თქვა არა. სანამდე ფიზიკურად საზღვრები არ გაიხსნება, ყველა ამ სექტორის როლი იქნება ძირითადი შემოსავლის გარეშე. გიდების საინიციატივო ჯგუფმა ივნისში გიდების 4 სოციალურ ჯგუფში ჩაატარა გამოკითხვა იმასთან დაკავშირებით, თუ რამდენმა გიდმა შეძლო სახელმწიფოს კომპენსაციის მიღება. გამოკითხვაში 426-მა გიდმა მიიღო მონაწილეობა. კვლევის შედეგების მიხედვით კომპენსაციაზე უარი მიიღო 16%-მა, განაცხადი შეავსო და ჯერ კიდევ პასუხის მოლოდინშია 32%, განაცხადი არ შეუსია 27%-ს, 200 ლარიანი დახმარება 4%-მა, 300 ლარიანი ერთჯერადი კომპენსაცია კი 21%-მა მიიღო. სატრანსპორტო თვალსაზრისით ჩვენს ურთიერთობას ევროკავშირთან საფრთხე არ ემუქრება. ეს განცხადება პრემიერ-მინისტრმა რეგულარულ საჰაერო ფრენების აღდგენის გადავადების შესახებ განაცხადა და აღნიშნა, რომ დღეს საქართველოდან ევროკავშირში ან ევროკავშირიდან საქართველოში ფრენები აკრძალული არა. არაფერი ჩვენს ურთიერთობებს ევროკავშირთან ამ სატრანსპორტო თვალსაზრისით არ ემუქრება. თითოეული ნაბიჯი გვაქვს გაზომილი დღეს საქართველოდან ევროკავშირში ან ევროკავშირიდან საქართველოში ფრენები აკრძალული არ არის. დღეს დაფრინავს ბერლინიც, ვენაც, ამსტერდამიც. ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, როგორც კი შესაძლებლობა გვექნება ფრთხილად გავხსნათ საზღვრები. გასული 24 საათის განმავლობაში ოფიციალური მონაცემებით საქართველოში კორონავირუსის კვლავ 2 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა. 6 პაციენტი კი გამოჯამრთელდა. თბილისის ინფექციური საავადმყოფოს სამედიცინო დირექტორის ინფორმაციით, კორონავირუსით ინფიცირებული 2-ვე ახალი პაციენტი სატვირთო ავტომობილის მძღოლია. 28 ივნისს საქართველოში COVID-19-ით გარდაიცვალა მე-15 პაციენტი. ოფიციალური ინფორმაციით 82 წლის მამაკაც კორონავირუსი ერთ-ერთი მეზობელი ქვეყნიდან დაბრუნების შემდეგ დაუდასტურდა და მას არაერთი თანხმლები დაავადება ჰქონდა. სტოპკოვის მონაცემებით საქართველოში 120 აქტიური შემთხვევაა. გამოჯამრთელებულთა საერთო რიცხვი დღევანდელი ოფიციალური მონაცემებით 791-ია. გარდაცვლილთა საერთო რიცხვი კი 15.
რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს 40 თანამშრომელი კორონავირუსით დაინფიცირდა, ერთი კი გარდაიცვალა. ინფორმაციას რუსული გამოცემა ავრცელებს. სერგეი ლავროვის თქმით, ინფიცირების შემთხვევები იყო როგორც სამინისტროს ცენტრალურ აპარატში, ისე ტერიტორიულ განყოფილებებში. ბოლო ოფიციალური მონაცემებით კორონავირუსის 641.156 შემთხვევაა დადასტურებული. ირანში მეჯლისის დეპუტატები კორონავირუსით ინფიცირების შიშის გამო სხდომებზე მისვლაზე უარს ამბობენ. ამის გამო სესიების განახლების თარიღი ჯერჯერობით უცნობია. ორდომეტრის მონაცემებით ირანში ინფიცირების 225,000-ზე მეტი დადასტურებული შემთხვევაა გამოვლენილი. კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინის ეფექტიანობა სავარაუდოდ 70-75% იქნება. ამის შესახებ ამერიკის შეერთებული შტატების ალერგიისა და ინფექციურ დაავადებათა ეროვნული ინსტიტუტის დირექტორი აცხადებს. ინფორმაციას CNN-ი ავრცელებს. ენტონი ფაუჩმა ასევე აღნიშნა, რომ ვაქცინის შექმნის შემთხვევაშიც კი მას ამერიკის შეერთებული შტატების მოსახლეობის ნაწილი არ გაიგეთებს. ასეთი იყო 29 ივნისის სპეციალური საინფორმაციო გამოშვება ECHO. ახალი ამბები COVID-19-ის შესახებ თქვენ ყოველდღიურ რეჟიმში მოგაწვით ინფორმაციას თუ რა ხდება სამცხე-ჯავახეთში. შეგახსენებთ, რომ თქვენ შეგიძლიათ მოგმართოთ ნებისმიერი კითხვით ან პრობლემით, რომელიც კორონავირუსის პანდემიის გამო შეგექმნათ. თქვენთვის საინტერესო საკითხის გადასაჭრელად მეცხრე არხი მივა ყველა იმ უწყებასთან, რომელსაც კონკრეტული საკითხი ეხება. სტუდიაში სირუშო ანტონიანი მუშაობდა, მე ჯანმრთელობას გისურვებთ და ხვალამდე გემშვიდობებით ნახვამდის. ტელეკომპანია რიონი გიყვებით ახალ და საჭირო ამბებს, ისევე როგორც ტელეკომპანია ბორჯომი გაძლევთ გამოხატვის საშუალებას, ისევე როგორც მეცხრე არხი გიჩვენებთ პროვალფეროვნებას, ისევე როგორც წარმოგიდგენთ ყველა მხარეს, ისევე როგორც მეცხრე დამღა ვარკვევთ დეტალებს, ისევე როგორც ტელერადიო კომპანია ოდიში პასუხობთ კითხვებზე, ისევე როგორც გარდეული ტივი გითარგმნით, ისევე როგორც TV25 პოულობთ ფაქტებს თქვენი ინფორმირებისთვის, სწორედ ისე როგორც იმერვიზია გიჩვენებთ გზას, ისევე როგორც ტელეკომპანია გურჯაანი ვაშუქებთ თქვენს პრობლემებს და თქვენს მიღწევებს, ისევე როგორც თანამგზავრი არ გტოვებთ პრობლემებთან, ისევე როგორც ტელეკომპანია დია ვაანალიზებთ საჭირო თემებს, ისევე როგორც მეგატივი მუშაობთ მიუკერძოებლად, ისე როგორც ფრიალეთი გაერთიანებთ ძალებს თქვენთვის, ისევე როგორც აქტივი, რადგან არ აქვს მნიშვნელობა ვინ ხარ, ვის ემხრობი ან რომელ რეგიონში ცხოვრობ. რეგიონული ტელევიზიები ყველგან და ყოველთვის მუშაობთ თქვენი ოჯახის უსაფრთხოებისთვის, საქართველოსთვის.